بشم و بید دیام شید و بشم نامه ندارد زلی ندریم نخلاخن سکتن دا بیدری آلی ویر داویدی نویر موشونی دا و بکرم مید که میکنب چل زرم لگی امیدامی قوش استیلیس لگی გადავწყვიტე რომ ჩემი დაწერილი პოსტი რომელიც დავწერე წავიკითხო და რაღაცებზე რაღაცები ახსნა იმიტომ რომ უბრალოდ ვფიქრობ რომ იმ პოსტში სწორად არა უფრო სწორად ვრცლად არ არის ისე როგორც შეიძლებოდა გადმოცემა რაღაც ის ცოტა ისე დავწერე როცა ვიყავი ძალიან მოწყენილი ან არ ვიცი გადაღლილი ხო მოკლედ დიაბში დაბისა წყალი წყალი სულ სხვა ეს როგორ განიმართლა ახალ ყურეთ ეს ადრე რომ ვიყიდე გახსოთ ალბათ თქვი ხუთ ლარად ვიყიდე ესეთი ძალიან მომეწონა დუჩის ბალზამი მოკლედ ეს არის ჩერი ღალობლის ძალიან მომეწონა და ეს ხოლმე რომ გამიფუჭა მე კიდე ვიყიდე მსგავსი რაღაცა სადღაც ეგ დაკარგა სადღაც დააბზუდა ვეღარ ვიპოვეთ ახლა რომ ვიყიდე ისე ვიყიდე და მოუტანიათ ისე ადრე არ ქონდა ნახეთ ესე ჩარამოდის ბრაკი აღმოჩნდა შუქი ხო არა ვან თუ ძალიან ხვარბნელა აი მე ჩავდი კამერა და გაიღეცა თემა ეზობდა მეზობლებმაც და ქუჩამაც მე მგონი ხმაური მოდის უკვე ეს ესე იგი ამ თმისფერით ისეთი გმაყოფილი ვარ არ ვიცი თქვენ როგორ ფიქრობთ მაგრამ მე მგონი ჩემია ხო სხვათა შორის თმები ხო დავიმოკლე და რაღაცა შემომიჩნდა ახლა და ცოტა თიკიდევ მინდა რომ დავამაგო მე საერთოდ ვინც არიცით ძალიან არ ვიცი რა ქვია ამ შიშს მაგრამ შიში მაქვს მოკლე თმების ძალიან მეშინია მოკლე თმების ძალიან ვერ ვეგუები მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ახლა ცოტა მე სიამოვნო თუნდაც ის ფერიც და ეს ვარცხნილობაც რატომღაც არ ვიცი რა ხდება გადავწყვიტე რომ შეიძლება ცოტა მოგვიანებით ცოტათი კიდევ რაღაც შევამოგვლო უფრო სწორად გავიხსენო ბავშვობა ერთადერთ ცხოვრებაში ქონდა ესეთი გარე რომელიც ნუ მაშინ ვიყავი 50 კილო რა თქმა უნდა და სულ სხვა არის საერთოდ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნა ყველაფერს როცა ვირჩევთ ვარცხნილობას და ასე შემდეგ მაგრამ რატომღაც ძალიან მომიდა და არ ვიცი ვფიქრობ ჯერ არ ვიცი და ასე საერთოდ ცოტი ძალიან მომწონს ცოტა მოკლე იყოს ნეტა როგორი იქნებოდა მაგას ვფიქრობ აღარც მახსოვს შუქს ავანთე ბაბა არა შუქი რო ავანთე რაღაცნაირად თავზე მანათებს ეს შუქები და აქედან წინიდან რო არ მაქვს შუქი და ახლა კამერის შეცვლა არ მიძლივს აი აქ სადღაც დავთ ხო ის მაქვს აყიდი რა ქვია დამჭერია თუ რაც არის დასადგმელი ეს ალ როგორ უნდა დავლივ დღეს რაღაცა ვერსვამ და არ ვიცი რა თუ ასე დავიკითხოთ ეპელს ნამდვილს და დავიკითხოთ ჩემი დაწერილი პოსტი ახოთ
მინდა ვლოგების გადაღება, იცით, განა არ მინდა. უბრალოდ ეტყვით. მოგწეპნოთ. ლიკა მეგრელი. ლიკა მეგრელი ვლოგს და ელას. ელასთან ისე პირველ საგდებს ჩემს ვიდეოებს ყოველთვის. ასე შემოკარგებო. მინდა რა თქმა უნდა ლოგების გადაღება, მაგრამ ზოგადად მე ერთფეროვნება არ მიყვარს. და ისეთი მომენტი მქონდა, რომ რაღაც ვიგრძენი ძალიან ძალიან, ასე ერთი და იგივე, ერთი და იგივე, და ამან ისე გადამყალა უცებ, რომ ცეხნას უნდა ჩაუწიო, თუ რა რაღაცეები ხდება. და ხო, ნახოთ ჩემი პოსტი. დაწერილი ქონა. ხო, ამიტომ მომინდა შესვენება, არ ვიცი, დაფიქრება იმაზე, რა როგორ შეიძლება გავაკეთო, რომ მოსაწყენი არ იყოს ჩემთვის ეს. საერთოდ მე თუ რაღაც კეთება ძალიან მომწონს, იმას ბოლომდე მივყვები, მაგრამ თუ მოსაწყენი გახდება და თან მოსაწყენზეც არ არის მარტო მე ახლა რაღაცა ყველაფრის შეცვლა, გადაადგილება, ასე ვთქვათ, რაღაც რასაც მე ვაკეთებ ვთქვათ პირად ჩემთვის, მომიწევს და მომიწია. ხანდახან ვხუმრობ ხოლმე, რომ მეც კი აი აქ ხა კამერები იყოს ყველგან და ყველა მიყურებდეს, ყველა ხედავდეს. შამდი ჟამეს ვაკეთებ და მე როსიხარდა საღამოს, სიხარდა ფიქრობ, არაფერი გაკეთებია. არაფერი, ესე იციან ხოლმე, თან რაღაცებს ვკითხულობ ხოლმე და კომენტარებს ჩავუყვები ადამიანები, როგორ მარტივად ასკვნიან ხოლმე. არაფერი გაუკეთებია იმას, ანუ რა მნიშვნელობა აქვს ჩემზე იტყვიან, თუ სხვაზე ამბობენ, ხო სხვაზე წერენ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, როცა ვიცი, რომ იგივეს ჩემზეც. ზუსტად იმ იმაში გავდივარ მეც და ხო, რაღაც მომენტში დავფიქრდი და ცოტა ისეთი კრიტიკული ვიყავი ჩემი თავის მიმართ. მერე რამოდენიმე კომენტარმაც გული დამწყვიტა ნამდვილად. კი, ახლა თქვენ რაღაცა ისე გამომივიდა თითქოს ამან იმოქმედა ჩემზე, მაგრამ სინამდვილეში იმ კომენტარმა კი არ იმოქმედა ჩემზე. მე ვიყავი ისეთ მდგომარეობაში, როდესაც არის ხოლმე ისეთი მდგომარეობა, როდესაც ადამიანს აი შეიძლება კარგიც კი არ უნდა უთხრა რამე, არა თუ ისეთი რამე, ну ведь сер сам комментарс иман каргат ицис როგორ უნდა გადგინოს გული. არა უშავს ეს ყველაფერი ხდება ხოლმე ასეთი რაღაცები ცხოვრებაში, მაგრამ უბრალოდ აღარ მიდა ამაზე რეაქციები მქონდეს, არც არაფერი პასუხი არ მაქვს გარდა იმისა, რომ ახსენდება ჩემი თავი პატარა. ძალიან პატარა რო ვიყავი, აი არ ვიცი, 9 წლის, 10 წლის. და ფიქრობ ამაზე. მინდა ჩემი თავისთვის არ
ეცით რაღაც მომენტში ვიხსენი თავი, აი როგორცა იმას ახში ხანდახან რო ყოფილა, რომ თავი დაუცველად ვიხსენი, რაღაცის შემშინებია, აი ის გამახსენდა და მომიდა, რომ ბავშვისთვის ხელი მომეკიდა და მოკიდა ხელი და ვუთხარი, რომ მეც კი მევიქნები შენი ის დამცველი, ის არ ვიცი საღრდენი, ის ზურგი, ის ადამიანი, რომელსაც შეიძლება იმ მომენტში, როცა იყავი პატარა, საჭიროებდი, ასე ვთქვათ, რაღაც მომენტში ყურადღებას და ისე მოხდა, რომ ისეთი განცდები ჰქონდა და არავინ არ იყო. ან შენ ფიქრობდი, რომ არავინ არ იყო, არ ვიცი, მაგრამ გადავწყვიტე, რომ მე ვიყო ის ადამიანი და მოკიდო ხელი ესე და ვიაროთ ერთად, როგორც ადრე. პერიოდულად მაინც რთულდება ხოლმე რაღაცები. აიდა. ეს მომენტი მქონდა, ნუ გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ფიზიკურად გადავიღალე მე ეს მოსულობის მერე, მშობიარობის მერე და ეს პროცესები, რომ არ არის მარტივი, კი იცით და ამას თავისი ასე ვთქვათ, სირთულეები მოყვება. რაც დაძლევადია, კი, ჩემთვის ახლა მე არ ვიცოცხლება, ანუ ყველაზე მეტად სწორედ ამიტომ არ მიყვარს ხოლმე ხა ადამიანებს გონიათ, რომ აი ყველაფერს არაზი არის რაღაცა, ვერჯერ შემიჩნევია მსგავსი. სხვათა შორის პოსტები რო წამიკითხავს, იქაც მინახავს ესეთი შეფასებები და კომენტარებშიც მერე, რომ აი ზოგს არ შეუძლია მაგალითად, რომ თქვათ, როცა სტკიბა მაშინ თქვას ამის შესახებ, შეიძლებით შემიძლია რა თქმა უნდა, მაგრამ არ ვიცი, ეს შეიძლება იყოს ბავშვობიდან რაღაცა ისეთი, ყოველთვის მეყარდა ხოლმე ჩემში რაღაცის გადახარშვა და შემდეგ უკვე შეიძლება რომ გამეზიარებინა სხვა ადამიანებისთვის. არ ვიცი, რომ თქვა, რომ ასე ჯობია ან ისე ჯობია და რაღაცა რადიკალურად რომელიმე მხარე დავიჭირო, რომელი უფრო ჯობია, არც ერთი. ძალიან ინდივიდუალურია, ძალიან ინდივიდუალურია. ისე უნდა მოიქცე, როგორც შენთვის იმ მომენტში იქნება უკეთესი და ჩემთვის ეგრე არის ხოლმე უკეთესი. ანუ მე გამომიცდია სხვადასხვანაირად და ყოველთვის უკეთესია ხოლმე ჩემთვის, რომ ყველაზე დიდი პრობლემა, ყველაზე დიდი სირთულე, რაც გადასალახი მაქვს ხოლმე, მარტო გავართვა თავი და შემდეგ უკვე, ანუ აქ აბსოლუტურად სრულად ხსნი ყველანაირ პასუხისმგებლობას სხვა ადამიანების, თქვათ, მონაწილეობის, რომ შემდეგ რაც არ უნდა გადაწყვეტილება მივიღო, ან რაც არ უნდა ვიფიქრო, რაც არ უნდა გავაკეთო, რანაბიჯიც არ უნდა გადავდგა და საერთოდ რაზეც არ უნდა მსჯელობდე, რის წინაშეც არ უნდა ვიდგე, ეს იქნება აბსოლუტურად ყველაფერი ჩემი და არ მექნება, ვთქვათ, რა ვიღაცა მესე მირჩია, ესე მითხრა, შეიძლება ცუდია ვიღაცის გამოსახედიდან, მაგრამ მე ჩემი გამოცდილებით და რაც ჩემთვის არის უკეთესი, ესე მიმაჩნია და ვფიქრობ, რომ ყველაფრის ასე ვთქვათ, ესე მშრალად მიწოდებაც არ შეიძლება და თუ მშალად არ მიაწოდე და მიაწოდე ისე მშალად ჭყალებში მთელი შენი ემოციით და მით, ხანდახან არის რომ ადამიანები არ არიან მზად იმისთვის, რომ შენ გაგიგონდა მოტივი ან მიზანი, რა უნდა იყოს, როდესაც შენ ადამიანებთან რაიმე მოგაქვს, რაიმე ამბობ, უნდა გრძნობდე, რომ ეს არის საჭირო დრო და საჭირო მომენტი, როცა ამაზე უნდა ისაუბრო და მე არ მქონდა, ასე ვთქვათ, რამოდენიმე ჯერ იყო ესეთი შემთხვევა, რომ არ ვიყავი მე ამისთვის მზად. ასევე მე როეცახი, ესე ვიტო ხდება ჩემო კარგებო, რომ ეს არის ჩემი არხი,
და ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც უჩნდება აზრი, რომ ვიღაცა თავის თავზე რომ ლაპარაკობს, გამუდმებით ხას უსვამ სიტყვა გამუდმებით, იმიტომ რომ ესე გაიშღერა ხშირად. ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ უბრალოდ მის ცხოვრებაში მონაწილეობთ და ამიტომაც ხდება ასე, თორემ თქვენ რო გააკეთოთ თქვენი რომ აი მაგალითად მაინც და მაინც YouTube არხზე არ არის საუბარი, თუნდაც სოციალური გვერდი ისეთი აი ოფიციალური, სადაც საკუთარ რამებს მოყვებით და გააზიარებთ, ადამიანები ყველაფერს აზიარებენ, წარმოიდგინეთ რესტორნებში მიდიან, რომ სასტუმროში იყვნენ, რომელ კაფეში იყვნენ, რომელ ქუჩაზე გაიარეს, რა იყიდეს, რა ჭამეს, ანუ აბსოლუტურად ყველაფერს აზიარებენ და ეს მათი ნება არის. ეს უკვე ნორმაა და არავის არ უკვირს. ამიტომ, როდესაც თქვენ ვიღაცას გამოიწერთ, თუნდაც თქვენ რო გააკეთოთ თქვენი გერდა და ვიღაცა გამოიწერს თქვენსაც და ასე ვთქვათ, რაღაცა დამოკიდებულება უჩნდება თქვენს მიმართ. ეს არის მისი საქმე, ხო? ანუ მისი პრობლემაა, თუ თქვენს მიმართ მას ექნება, ვთქვათ, ხა თქვენ რო სადმე რესტორანში იყოთ და რაღაცა შეუკვეთოთ და რამაზე ისაუბროთ, აი რა მაგარი რაღაც საჭამე, ან პირიქით რო აზიარებენ ხოლმე, აი ცუდი რაღაცა, ხო? ანუ თქვენ რაღაცა მომენტს რო აზიარებთ, ის ვიღაცა იმას არ მოეწონა რაღაცა და გაგლანწყათ ან რაღაცა ისე დაგიწერათ, ეს ხმარ არის თქვენი პასუხისმგებლობა, ხო ესეა? ნებისმიერ თემას, რასაც არ უნდა ეხებოდეს, უბრალოდ ესე არის. ყველას თავისი რაღაცა აქვს. ახლა მე საუბრობ მაგალითად ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ადამიანური ღირებულებები, ხასიათი, განწყობა, ცხოვრების რაღაცა წარსულის ასე ვთქვათ მოგონებები. მე ვარ ის ადამიანი, რომელიც რა თქმა უნდა დღევანდელი დღით ცხოვრობ და რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ახლა იმაზე, რომ რაღაცა შორს ვიყურებით, ხასიათებს ხანდახან ადამიანებს. მაინც აი რო გათენდა აპტეკი, ესე იგი მე ვფიქრობდი ახლა აი ამ მომენტში რა უნდა გავაკეთო და ვაკეთებ ამას, ხო? ასე ვიქცევით, მაინც სპონტანურად ვიქცევით ხოლმე ეს. კარგიც არის. კიდევ კარგი. მაგრამ თუ კიდღეს რაღაც თანაპირსი გვაქვს რაღაცის, რას ვაკეთებთ, ვიკონებთ რაიმე წარსულიდან, ლამაზ მოგონებას, ან შეიძლება არც ისე ლამაზი იყოს, მაგრამ უბრალოდ საინტერესო მომენტის განცდის ნაკლებობა თუ გაქვს, რაღაცა ისეც იხსენებ და შემდეგ ამის დიდი პლუსი რა არის? ამის დიდი პლუსი ის არის, ვიღაცას გონია, რომ წარსული ცხოვრება არ არის ეგრე, წარსული ცხოვრება სულ სხვა რამეა, მოგონების გაცოცხლება და ამ მომენტში ამ მოგონებით ტკბობა, ან უბრალოდ რაღაცა განწყობის გალამაზება, მომენტის გალამაზება, ნიშნავს იმას, რომ თქვენ თქვენში გააღვიძებთ იმ პროგრამას, იმ იმპულსს, იმ ასე ვთქვათ შეგრძნებას, რაც შემდეგ გაუშვებს ასე ვთქვათ ამ მომენტისთვის თქვენს ემოციურ ასე ვთქვათ შეგრძნებებს, რაც ისე მიიზიდავს რაიმე მსგავს და მე მქონია ასეთი შემთხვევა, რომ აი რაღაც დღეები მქონია მოგონებებით ტკბობის და რაღაცა და შემდეგ მართლა მომხდარა რაღაცა ისეთი, რაც ძალიან ძალიან გამხარებია და ამიტომაც მიყვარს მე. ეს არის თითქოს რაღაცა მოგონებას კი არა, ცოცხლებ, თითქოს აი შენს მივიწყებულ რაღაცა ნაწილს აღვიძებ შენში და ახსენებ, რომ იცი რა, აი ესეთი რაღაცა განიცადე შენ და მაშინ თუ განიცადე, ახლა უფრო უკეთესის გაცნა შეგეძლია და თითქოს ეს რაღაცა პატარა გამოფხისლებასავით არის, როდესაც აი ძალიან გადავიღლებით, დავისტრესებით, რაღაცა რუტინა არის ერთნაირი ყოველთვის, მე არაფერ შემიძლია, ყოველთვის მჭირდება რაღაცა ესეთი ემოციური საზრდო, რომელიც აბა მაშინ რისთვის უნდა მოვიდე, ან საერთოდ რისთვის უნდა ვიყო ჩემ თავთან, ან აქ რისთვის უნდა მოვიდე, მითხოვდეს, იმიტომ რომ მე სხვას არაფერს არ ვაკეთებ. მე მიყვარს საუბარი, მე მიყვარს კომუნიკაცია, მე მიყვარს ჩემი ასე ვთქვათ შინაგანი, რაც არის, აი მუხილავი რაღაც ის ესე გაცოცხლება სიტყვებით და თქვენამდე მოტანა და ეს არის ჩემი ასე ვთქვათ საქმე ბრალებში თუ რაღაცა, რაც მე ხალისება, რაც მე სიამოვნებას მანიჭებს და
რაც მიმჭირდება, თუმცა ხანდახან ასე ვთქვათ, ეს რეალური რეალობის უხეში რეალობა რო არის ირგვლივ. და შეში რაღაც იკლებს, ასე ვთქვათ, შემოქმედებითობა, ცოტა ისეთი ნათქვამია, ეგ საერთოდ წერის თავი საერთოდ არ მაქვს, ხანდახან რომ მინდა ხოლმე გავიხსენო რაღაც, მაგრამ წერაზე არანაკლები არის, თუ უფრო მეტი არა, როდესაც აი ესე დაჩდები და შენს, ასე ვთქვათ, აზრებს, ფიქრებს, ყველაფერსაც შენში არის უკვე დაგროვებული, ესე სიტყვებად გააცოცხლებ და ამას ისე გააკეთებ, რომ რაღაცა აზრი მაინც ჩამოაყალიბო და ვიღაცის გულამდე მაინც მივიდეს ეს და რაღაც შედეგი, ასე ვთქვათ, საკუთარი თავის გამოხატულება შეძლო ესეთი. მე სხვა ადამიანებმა შენ კი არ აღიქვან მხოლოდ საკუთარი თავი, აღიქვან შენს, ასე ვთქვათ, შენი გავლით და შენი მოსმენით, საკუთარი თავის მოსმენა, ასე ვთქვათ, შეძლო. ხო, რაღაცა ისეთი ეს მინდოდა მე თქვა თქვენთვის, რომ არა უბრალოდ კი მე შემიძლია რა თქმა უნდა ყოველდღე რაღაცაზე ისე 2 წუთი დავუთმო, თქვა 20 წუთი ჩავწერო ვიდეო და ნახევარი საათი და 2 წუთი რაღაცა მართლა შევძლო, რაიმე მნიშვნელოვანი თქვა და თანარჩენი რაღაცა ისე რა, უბრალოდ ვიდეოსთვის მე არ მინდა ესე. მე ნაწილს, იმ ნაწილს, რომელიც მე მჭირდება, რომელიც ჩემთვის არის მნიშვნელოვანი და რაც ასე ვფიქრობ, რომ ჩემთვის ეს არის, როგორ ვითხრათ, საკუთარი თავის შემეცნება, ის კი არა, რომ ვიღაც ადამიანებთან მოვდივარ და მათ რამის ვუხსნი და ვასწავლი, არა, ისინიც შეიძლება რაღაცა სწავლობენ, მაგრამ მე ჩემს თავს სწავლობ და ამასთანავე ამ ადამიანებთან ურთიერთობით, თუნდაც კომენტარებით, თავიდან ცოტა ისე ფუკულობდი ამას, მაგრამ ბოლო დროს, თუნდაც აი ბოლო ვიდეოზე კომენტარები, ვიდეოზე არა, პოსტზე რომ წავიკითხე კომენტარები და სხვათა შორის ზოგიერთი ვიდეოს ქვედაც რამოდენიმე ისეთი შემოხდა, მე ვხვდი, რომ ძალიან ბევრი რაღაც ისწავლა შეიძლება, თუნდაც არ იცოდე ამ ადამიანის არც სახელი, არც გვარი, არაფერი და აი ხანდახან კრიტიკული რაღაცებიც არის, მაგრამ ორასროვანი კომენტარები მაგალითად, ანუ ხვდები ადამიანების, ასე ვთქვათ, მრავალმხრივობას, მრავალფეროვან, ასე ვთქვათ, განწყობებს. მე თუ ახერხებ იმას, რომ ერთი კომენტარის საკითხი დავინახო ადამიანის განწყობა, დავინახო მისი და ის რო ხშირად ვიწერდ ეს კომენტარს და არის ასეთი შემთხვევებიც, თითქოს მე უკვე შემეკნა, მე უკვე განცდა მაქვს ეს ადამიანი რა ასკრცნობს, მე უკვე აი ესე უხილავად, ასე ვთქვათ, შევიგრძნობ მისი მხრიდან ჩემს მიმართ წამოსულ ენერგიას და ამას არ შეიძლება მაინც და მაინც ესეთი ფიზიკური ხელული რაღაც, მაინც და მაინც ვიცოდე ვინ არის და უკვე ენერგეტიკულად ეს არის ნამდვილად. ამას სხვებიც ალბათ სხვებსაც ექნებათ ეს საკუთარ თავზე გამოცდილი, ხო, რა მაწუხებ და მაინც ახლა სანამ წავიკითხო ყველაზე მეტად ის, რომ მე უბრალოდ დავჭიქიდო, ფიქრობდი მეთქი, რომ მინდა რამე უფრო მეტი გავაკეთო, მე შემიძლია ვიცი, მაგრამ თითქოს აი ესეთი დღეები მქონდა რა მაქვს ახლაც, ესეთი დღეები, როდესაც მაინც და მაინც შენი ძლიერი მხარეები არ არის წინ წამოსული და სხვა რაღაცაში გჭირდება, რომ ასე ვთქვათ, მოიშველიო და ის პატარა ბავშვი მე თავს დაუცვალოთ გრძნობს და უნდა რომ რაღაცა გააგებინოს ვინმეს მაინც და აი ესე ვერ დაიწერება ხოლმე ან პოსტი ან ვიდეო ან რაღაცას მიწერ მეგობარს თუ რაღაც.
ძალიან ბევრი თემა არის, რაზეც ვფიქრობ ახლა. ძალიან ბევრი საკითხი, იქნება ეს პირადი, იქნება ეს თქვათ საქმე, იქნება ეს აი ეს სკოლაც იწყება, რაღაცა, ну, მოკლედ ძალიან ძალიან ბევრი. და მინდა რომ ყველაფერს დავუთმო ახლა დრო. მაგრამ ეს ძალიან საჭიროა რომ დაალაგდეს იმისთვის, რომ მე შეძლო ორიენტირდე შემდგომ. თქვათ ჩვენთვის ყველაზე, ასე თქვათ, საჭირო რაღაცებზე. პირველ რიგში ბავშვებისთვის და რა თქმა უნდა ჩვენთვის აუცილებლად. დიდი ხანია გავაცნობიერე ის, რომ მე ძალიან კარგად უნდა ვიყო იმისთვის, რომ ჩემი შვილები კარგად იყვნენ. ასე მადლობა მინდა გითხრათ ამ კომენტარებისთვის ჩემს პოსტზე, რომელიც ორი დღის წინ დაწერე. მადლობელი ვარ თურმემცაფასი, ახლა დავიკითხო. მადლობელი ვარ თურმემცაფასი, ყვალი მეც გამოხადე ჩემს მიმართ. წახი გითხავ და თან რაღაც კომენტარებს დავურთავ. მადლობელი ვარ ყველაფრისთვის, რაც კარგი გაიღე ჩემთვის. იმათაც მადლობა, ვისაც არაც ისევე ხატები გულზე და ხანდახან უბადრო სიტყვებს იმეტებს ჩემთვის. მადლობა იმათაც, ვისაც გულ გაუხსენიათ დროს და დღეს გამარჯვებასაც არ მეუბნებიან. ვისგან მეწყინა ეს ახლა? მადლობა იმათ, ვინც თავიდანვე არ მიიღო. ყველაზე დიდ მადლობას სწორედ ამ ადამიანებს ვეუბნები, ვინც თავიდანვე არ მიიღო, რადგან ეს ნაკლებად მტკივნეული ყოფილა. მოდი აი აქამდე რაც ავიკითხე იმაზე დავაკეთებ კომენტარს. მოკლედ ეს მადლობები არაფერი იმისა შედარებით, რაც მე ვიფიქრე, რაც მე ვიგრძენი თქვენგან. ისე რომ თქვენ არც გიცით იმ მომენტში, იმ კონკრეტულ მომენტებში, როდესაც თქვენგან რაღაცა ისეთი მოდიოდა, ზოგიერთი ადამიანის მხრიდან ეს სიტყვები, რაღაცა ისეთი სიტყვები, რომელიც იმ მომენტში იმ დროს იყო ჩემთვის განკუთვნილი და აი სამყარო მესაუბრება ხოლმე თქვენი არსებობით. და იმედი მაქვს, რომ ეს განცდა თქვენს გაქვთ ხოლმე, როდესაც მე ისე ვიცოდა და თუნდაც დღეს საერთოდ ვინ ელოდება, მე მგონი არამნარ ელოდება ჩემ, მე თვითონ არ ვიცოდი და საერთოდ ვერც კი წარმოვედგენდი, რომ დღეს ამ ვიდეოს ჩავწერდი. უბრალოდ გავეღვიძე, ვიარე იქით აკეთ რაღაც, არც მეცინა ფაქტიურად ამას ძილსაც ვერ დავარქმევ და ესე ჩამოვჭექი და ვფიქრობდი მეთქი ჩავწერ ამ ვიდეოს. კი, და უცებ მომივიდა ეს ყველაფერი, მეთქი მოდი ამაზე ვისაუბრებ დღეს, იმიტომ რომ ეს მჭირდება და ეს მადლიერება ჩემი მხრიდან. ალბათ არ ვიცი, ეს სიტყვებით გადმოცემული შეიძლება ძალიან ცოტა იყოს. უბრალოდ მადლობა იმათ, ვისაც გული გაუხსენი და დღეს გამარჯობა სანა. ყველას მადლობა, ამაზე არ ვისაუბრებ. და ხო, მიღებაზე, როდესაც ადამიანი თავიდან არ გრებულობს, მეგონა რომ რაღაც რას ამბობთ, ვინმე თუ არ მიგიღებ, ძალიან უნდა გიხაროდეთ. ხოხონთ მართლა ძალიან უნდა გიხაროდეთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები, ესეთი ტიპის ადამიანები, რომლებიც ყოველთვის ყოყმანობენ, მიგიღონ არ მიგიღონ, ეხლა ლამაზი ხარ თუ არახარ ლამაზი, მისაღები ხარ თუ არახარ მისაღები, წყალი ხარ თუ ისა ხარ თუ, მოკლედ ესეთი რაღაცა ფუნდოვანი განწყობები, როდესაც აქვთ ადამიანებს რაღაც არ აქვთ შეგრძნების აღქმის, ან ხო შეიძლება რომ აღიქვას, რომ არახარ მისთვის მისაღები და მორჩეს, აღარც გაიხედო შენსკენ, მაგრამ აი რაღაცა ყოყმანი და ეს უკ არის იმ ადამიანების მდგომარეობა და ეს ამდენი კითხვის ნიშნები. საერთოდ მე
ურთიერთობებში ამბავს. მე ურთიერთობ, იმ ურთიერთობაში მე ვარ მზად ყველაფრისთვის, ყველაფერში ვგულისხმობ იმას, რომ მე ერთი ის ვიცი, რომ მე არაფერს არ დაუშავებ ამ ადამიანს, იმიტომ რომ მე თუ ვიწყებ ურთიერთობას, ესე იგი შეცდომები, ყველაფერი მოსულა, ამიტომ ადამიანები ვართ, რა თქმა უნდა, მითუმეტეს თუ კი ერთმანეთის გაცნობის, შეცნობის და რაღაცა ერთი-ორი წელი მაინც ჭირდებათ ადამიანებს. ესეთი მომენტი არის, ასოთეს არ ვუყურებ ვიღაცას ესე, რომ აბა ეხა სად რას შეცდება, ასოთეს. ამიტომ ცირა ხან მიგიღებ, ხან არ მიგიღებ, ხან ისე, ხან ასე, ესე არ მოსულა. ჩემთვის ეს არის რავი, მე ესე არ ვექცევი ადამიანებს, ადამიანებს კი ცხოველებს არ ექცევიან ესე, ხო ხვდებით? ანუ აი თუნდაც რომ ეზოში რო კატა დადიოდეს, მე არ ვამბობ, იმასაც არ ვამბობ, რომ სახლში მიიყვანეთ და რაღაცა, არა, უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ თქვენს კორპუსია, მე ჩვენ ეზოში იყავ და ძაღლი შავი რა დავარქვით ბავშვობაში, თბილისის ზღვაზე ვცხოვრობდი. ხო, აი ესე თქვენს ეზოშიც იქნება, სადარბაზოში, რა ვიცი, კატა, ძაღლი რაღაცა და წარმოიდგინეთ, რომ ის სულ ეფერებს, აი როგორ უხეშად, ანუ ისეთ უხეშ შეტარებას ვაკეთებ, თუმცა შემსნების დონეზე იგივე არის და თქვათ ადამიანურ დონეზე იგივე არის. ეფერებით ხან აჭმევთ, ხან რაღაცა და იმ კატას უკვე უყარხართ თქვენ. თქვენგანი იგრძნო მომცრონელობა და მე თუმცა ხასიათზე აღარ ახართ, ეხა რაღაცა მოხდა თქვენს ცხოვრებაში და აღარ გაინტერესებთ ეს კატა ეხლა იქ სად დადის და რომელ კანაოში ჩავარდა. აი ესეთი რაღაცა არის, ხო, მსგავსი ცოტა ისეთი შედარება, მაგრამ შეიძლება რომ ასეთი განცდა გაუჩინოთ სხვა ადამიანს, ამიტომ ფრთხილად უნდა იყოთ. ჩემ თავსაც ვეუბნები, თუმცა მე არასოდეს არ, როგორ გითხრათ, არ ვიცი, ძალიან გავიხსენო ასეთი ურთიერთობა. იქნებ მეც დავუშვი შეცდომა და არ მახსოვს, არ ვიცი, თუმცა მე ვიქნებოდი მახარული თუ ვინმეს ასე მოვექცევი, მეტყოდა, იმიტომ რომ მე არ ვარ ის ადამიანი, ვინც ეტყვის, მე ვარ ის ადამიანი, ვინც მიიღებს ამას, იქნება უკულდასაწყვეტი რაღაც, მაგრამ მიიღებს ამას და გააგრძელებს ჩვეულებრივად ცხოვრებას და ხანდახან შეიძლება გაახსენდეს რაღაც ის, აი იგივე განცდაში თუ იქნება, ან ცოტა ესეთ განწყობაზე თუ იქნება, გაცოცხლდეს ეს და ხო შეიძლება. ამიტომ ნუ იქნებით მიზეზი, რომ ადამიანებში დატოვოთ ეს განცდა, ხო ჯობია, რომ საერთოდ არ იყოთ ამ ადამიანების ცხოვრებაში. ამიტომაც ვუხდი მადლობას იმათ, ვინც თავიდანვე თუ კი ვინმე რომელიმე ჩემ ცხოვრების ეტაპზე ყოფილა ისეთი, ვინც მე არ მიმიღო და ვერ მიმიღო, რაღაცა მიზეზით იქნებოდა ეს აბსურდული თუ მიუღებელი თუ ასე შემდეგ, არ აქვს მნიშვნელობა. მადლობა, ასე მოიქეცით ყოველთვის. შემდეგ ვახსენებ, ბევრს გონია რომ დიდი წარმოდგენა მოგჩემს და აქ ეტყობა მთლიანად გადავეშვი, იქ ადამიანებმა რა თქვეს, აქ რა ხდება, იმ როსკლავ ირგლივ რა ხდება საერთოდ და როგორი გულგრილობა, როგორი მერე ეს მკვლელობები, ეს ის რაღაცა ტრაგედიები. მე ხომ ისედაც ძალიან ესეთი ვარ, მე ძალიან ბევრი ფიქრი ვიცი, ხალხო, ვიცი რომ არ შეიძლება ბევრი ფიქრი, მაგრამ მე ესეთი ვარ, მე სულ ასეთი ვიყავი, მე ესეთი ვიყავი ბავშვობაშიც, მოზარდობაშიც, იმის მერეც და ახლაც, და ამას მე ვერ შევცვლი. მე მიყვარს ბევრი ფიქრი და მე ვფიქრობ გამუდმებით ყველაფერზე, იმიტომ რომ არ ვიცი რატომ მოხდა ეს. ნიტო მე ვფიქრობ, სხვათაშორის დაგვირებული ვარ ძალიან ბევრ ამის, როცა ვაკეთებ ოღონდ არა მხოლოდ სახლის საქმეებს, ეხა მე ამას არ ვთვლი ჩემს სულიერ საზრდოთ, თუმცა მე ძალიან მომწონს, როდესაც სადაც კანდანა რიცხავს, ვერთ მირა
ვგიჟდები, როდესაც იატაკი გუნში მოწმინდა მაგალითად. და აი რა მიყვარს იცით, აი რომ მორჩები ან ყველაფერს, ხო მიმეჩნია რომ ეს ისეთი არაფერი არ არის, ახლა ანუ თან მიზარება ხან რაღაც, მაგრამ აი იმის მერე რა შეგრძნებაც მოაქვს ამას, მე რომ ჯერა მე რომ დავაჯერე ჩემ თავს რაღაცა ისეთები ჩავიდინე, იმიტომ რომ მართლა ხანდახან ისე ვგრძნობ თავს რომ ეს ყველაფერი რაცა გმირობას ავიტარი, იმდენად არ შემიძლია ხოლმე რომ ვაკეთო ახლა და იმდენად არ მინდა ხოლმე და მინდა რომ სხვა რაღაცას ვაკეთებდე საერთოდ, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს, უნდა გავაკეთო. ჩემს მაგრად მინ გააკეთებს, ან უნდა ვიჯდე და ვიყურო და ვუყურო ამას და საშნეო ხასიათზე მაყენებს, რომ რაღაცა შეიძლება მიღლილი იყოს. და თითქოს აი ვალაგებ სახს და ვალაგებ ჩემს ფიქრებს. ამ დროს მე იმდენ რამეს ვალაგე, თქვენ რო იცოდეთ. ეს დავამუხა მე და მომეწონა ძალიან და მე რაღაცებს კითხულობდი კიდე მაგ თემაზე, რომ აი ეს ახლის დავალაგება, ეს რაღაცა უჯრებს რო ვალაგებ, იქ რო აუთოვებ, უთო არა მაქვს ყოველ შეიძლება გაფუჭებულია და უნდა შევაკეთო ან რაღაცა უნდა ქნა. და ხო, ეს ყველაფერი შეიძლება რომ დადებითაც, ასე ვთქვათ, დადებითი კუთხით შეხედო და ცოტა გახალისდე. მაგრამ სულიერ საზრდოდ ამას მაინც არ თვლი, რა თქმა უნდა, და მე რა მჭირდება? მჭირდება აკეთო რამე ისეთი, რაც მომცემს საშუალებას საკუთარ თავში უფრო მეტად, ასე ვთქვათ, შევაღწიო, არ ვიცი, ჩემს გონებაში, რამდენსაც არ უნდა ვფიქრობდე, რა თქმა უნდა, ყოველთვის იქნება რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ისეთი, რაც გადადებულია სადღაც იქით, სადღაც ბოლოში, კონჯულში და რაც იმალება, რაც რაღაც, ხო, ასეთი. ამიტომაც მიყვარს ხოლმე ესე რაღაცა თემის წამოწევა და მე ამაზე მსჯელობა. აბსოლუტურად რო არ ვიცი, რას ვიფიქრებ, რას ვიტყვი, დღეს უკვე რამდენად შემეცვალა რაღაცაზე, ვთქვათ, ასე შეხედულება და როგორი აზრი გამოვა იმ ყველაფრიდან, რასაც მე, ასე ვთქვათ, ვიტყვი, რასაც შემოაყალიბებ, არ ვიცი. და რასაც არ უნდა ეხებოდეს, ეს არ აქვს მნიშვნელობა. თავი ის არის, რომ შენ ეს გჭირდება და თუ ამით ერთ ადამიანს, ორ ადამიანს, არ ვიცი, რამდენიმე ადამიანს მაინც მისცემ საშუალებას, რომ საკუთარ თავშიც ეძებონ, საკუთარ თავშიც შეიცნონ ის დამალული მე და ამ ყველაფერთან ერთად ისწავლონ ლაპარაკი, გაზიარება და ასე შემდეგ. ან თუნდაც თავიანთი ის მოსაწყენი პერიოდი, როცა თუნდაც ბევრი ამბობს, რომ აი საქმეს ვაკეთებდი და შენს ვიდეოს უსმენდი თან, აი სამსახურში ვარ და ჩართული მაქვს და ეს რაღაცა, ხო, იმ ადამიანებთან ყოფნა, ისინი ესე გრძნობენ ამას და არ ვიცი, ალბათ ეს არიან მნიშვნელოვანი რაღაც ნაწილი ხდება, თუ კი ყოველდღურად არის და ყოველდღურად ადამიანი, ესე იგი შენში ის რაღაც საკუთარი თავისთვის მნიშვნელოვანს, რომელიც მასაც გააჩნია, იმას ხედავს და ახლა უნდა რომ თვითონაც რაღაცნაირად გააღვიძოს თავის თავში ეს და შენ თუ რაიმე პატარა რაღაცა, პატარა ბიძგს მისცემ ამ ადამიანს, ესე იგი რაღაცა გაგიკეთებია და მადლობელი ვარ. მადლობელი ვარ თქვენი გამოხატული სიტყვისთვის, მოწერილი მესეჯებისთვის, ისეთი მესეჯები მივიღე. ისე ამოჩუქდა გულმეთქი, ეხლავე სასწრაფოდ დავდგები და ჩავწერვი. არანაირი დეპრესიები, არანაირი პრობლემები, დაივიწყე ყველაფერი, მიდი ჩაწერე. მაგრამ კარგი ხო, აი ესე ჩამოგარგებო. და დიდ წარმოდგენას, რაც შეეხება, რომ მე მაქვს დიდი წარმოდგენა ჩემს თავზე, ბრძნულაზებს ვაპირებ და ვინმე მოძღვრება, არ ვიცი რატომ, ყველაფერი რასაც ვაკეთებდი და ვაკეთები, ხომ მცდელობა მისწავლა რამე, რაც ვიცოდი, რასაც ვგრძნობდი, გამეზიარებინა და მეპოვა მეტი სიყვარული ის, რაც ასე ძალიან მაგდა ცხოვრებაში. კი, მე ვფიქრობ ყველა ადამიანს, რომელსაც აქვს აი ესეთი უმართავი სურვილი
და საკუთარი თავის გამშვამების და მე თავიდან ვთქვი ეს და ყოველთვის ვამბობდი რომ ჩემი ასე ვთქვათ არსებობის ვთქვათ აი სადღაც მოსვლის ის რა დამინახე შემამჩნიე ეს პოზიცია რომ აი დამინახე მე ვარსებობ შემამჩნიე ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი იმისთვის აი მინდა იცოდე რომ მეც დავიბადე მინდა იცოდე რომ მე გავჩნდი და მე გავიზარდე მე ახლა შემიძლია გითხრა რომ მე ვარსებობ შენ თუ აქამდე ვერ მომჩნევდი და ამაზე უბნები არავინმე კონკრეტულს არამედ შეიძლება ნებისმიერ ადამიანს რომელიც დაგაკორდა ადრე ან გაკლია ახლა ან შეიძლება რომ გაჩნდეს შენ ცხოვრებაში თუ კი საერთოდ არ არსებობდა მოკლედ ეს არის არ ვიცი ძალიან მაგარი გრძნობა არის როდესაც ამის საშუალება გაქვს და გჩერა რომ შენ შენი აი ამ პოზიციით შეიძლება ვიღაც მაღალი განაცხადი იყოს ახლა აქ არავითარ შემთხვევაში არ არის ნაგულისხმევი რომ იცი რამე ისეთი გენია ვარ მე ისეთი რაღაცა სასწაული მოვლენა ვარ არა აქ არის აი რაღაცა ბავშვური განცდის გულწრფელობით აი იმ სიყვარულის ნაკლებობით რომ გინდა მეტი სითბო და სიყვარული გასცე და მიიღო რო გამოწვეული ეს რა თითქოს აი სცენაზე გამოდიხარ პატარა სცენაზე ამ ცხოვრებაში და კიდე რომ სწორად თქვა რაღაცა კიდე რომ აი კიდე რომ ვიღაცამ შეგამჩნიოს და დინახოს მოგისმინოს და ყოველს თავისი გამოხატულება აქვს ვიღაცა იცეყვებს ვიღაცა იმღერებს ვიღაცა ილაპარაკებს ვიღაცა ხო აი ესე არის და ყველა ვინც რასაც არ უნდა აკეთებდეს, თუ კი ამას აკეთებს საჯაროდ, თუ კი ამას შეიძლება ხა ვიდეოს აღიღებდეს, მაგრამ შეიძლება იყოს დარბაზში, თქოთ მღეროდეს ან უკრავდეს ან ცეკვავდეს ან თეატრში იყოს ან არ ვიცი. თუნდაც მეტროსთან რო დგანან, ან გვირაბში რო დგანან და უკრავენ და მღერიან, ანუ ყველა ადამიანს რომელსაც აქვს აი ასეთი შინაგანი განწყობა და თავიდანვე უკვე რაღაცა მოდის მათგან რომ ის მათ სჭირდება სოციალურ ქსელშიც ახლა რა თქმა უნდა ადამიანები ისე რომ აზიარებენ რაღაცას რა გონიათ რისთვის აკეთებენ ამას ახლა მე არ ვიცი შეიძლება რაღაცა ერთი ისეთი მიმართულებაც იყოს მაგრამ მაინც მგონია რომ ყველას აქვს მოთხოვნილება რომ დამინახე დაინახე რა მაკლია მე დამაკვირდი რა მჭირდება მე რა გჭირდება შენ ჩვენ რა გჭირდება ჩვენ რატო აკეთებს ყველაფერს რასაც ვაკეთებთ ისე უბრალოდ არაფერს არ ვაკეთებთ ჩვენ არაფერს ამიტომ კი ეს ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ მომენტზე დაკვირვება ძალიან მნიშვნელოვანია არავის არ მოძღვრავ ყოფილი კომენტარები იცით თქვენს რაღაც პერიოდი ძალიან ეს რა შენ მე სიძახილო და ესიცით რა არის ადამიანი მოდის ისეთი როგორიც არის რაღაცა თავისი შეიძლება მარც ისე ლამაზად ჩადეს ან შეიძლება გადამეტებულად მოგეჩვენოთ მაგრამ თუ კი ადამიანი ის გადამეტებული არის რაღაცა ესე იგი რაღაცისგან გამოწვეულია და მოდი დავაკვირდეთ იქნება და რისი ბრალია ხო ცუდი იქნება ეს თუ კარგი იქნება თქვა მაინც ახლა ცუდი არ ვიცი მე ვფიქრობ რომ ფილმისთვის ახლა რაღაცა ზიანის მომტანს მე არასოდეს ისეც არ საუბრობ და თქვა რაიმე ისეთ ცუდ რაღაცებს არ ვუშვებ ამ სამყაროში და ადამიანებისკენ თუ არ ჩავთვლით რომ ხა რა თქმა უნდა ეს ჩემი ცხოვრება, ჩემი ამბავია, ჩემი ისტორია, ჩემი თავგადასავალია, ჩემი მოგონებებია, ჩემი დღევანდელობა და შეიძლება მე მოწყენილი ვიყოს სერდიანი, ხა დარდიანი, ყოველთვის მღიარული ვერ იქნები და ყოველთვის კარგად ვერ იქნები. მითხოთ ეს ხა მე არა მოს ხოლმე ჩარტა, როგორც კი ჩავთო ხოლმე TikTok-ში. დაკვირვებული ხალხია ეს თვალებში გიყურებენ ესე მე მგონი რატო გაქვს ემდიანი თვალები რატო გაქვს და ხა უყურეთ განა ის ადამიანები ისე მეკითხებიან ამას რაღაცას იგონებენ არა
წლების წინ ვმუშაობდი მახსოვს ერთი ძალიან მაგარი გოგო, ძალიან კარგი გოგო იყო, ქუთაისელი. პრომოტ მოიყვანეს, ბიშკებს ვაცხოვდი სხვათა შორის და მუშაობდი აქ და ვიცით როგორი კომუნიკაცია მქონდა, აი არაჩვეულებრივი, იდეალური, აი ისეთი განათლებული გოგო იყო. ისეთი ტკბილი, ისეთი, აი არ ვიცი, საოცარი. თან როგორი იცით, აი ძალიან ეტყობა, ძალიან ისეთი ოჯახიდან იყო, კარგად ეცვა ხოლმე ისე რაღაცნაირად, ძალიან მოვლილი, დახვეწილი და ნუ მოკლედ არაჩვეულებრივი გოგო იყო, მაგრამ ეს არ იყო უბრალოდ ფასადი, ის შინაგანადაც ასეთი იყო, ურთიერთობაში ძალიან უბრალო, ძალიან უშუალო, კეთილი, ყურადღებიანი და ძალიან მოკლედ, არ ვიცი, მშვენიერი ურთიერთობა ჰქონდა და ისე მიხაროდა, რომ ამ სამსახურში ეს გოგო აიყვანეს, რომ აი მეგონა, რომ არ ვიცი, წარმოიდგინეთ, ძალიან მიხაროდა. აი ესე პატარა შესვენები მიიღო ხოლმე, მოვიდოდა და საუბრობდით. ისეთი მომენტი როცა იყო, რომ დიდად არ იყო მუშაობა. და ერთხელ მკითხა ამ გოგომ, რომ რაღაცა მინდა ვკითხო, მაგრამ ძალიან მეუხერხულებაო, არც ის მინდაო, რომ რაღაცა იქნება და გული გატკინო ამ კითხვით, ანუ სიამონო იყოს თმეთქი, რა გული უნდა მატკინო შენ, ხარი. აი, უსაყვარლესი გოგო ხარ, ულამაზესი გოგო ხარო, არაჩვეულებრივად იციო საუბარი რაღაცა, ყველაფერზე, ისე გადის შენთან ერთად, რომ საერთოდ, აი, ყველაფერი ძალიან ისე არის, რომ ერთ რამეს ვერ ხვდები მარტო და რატომ გაქვს ასეთი დარდიანი თვალებიო და ისეთი ვარ. მეთქი, სულ ვიღიმოდი, სულ ვერთობოდით, სულ პოზიტიურად ესე ისე და მაინც რატომ გაქვს ასეთი დარდიანი თვალები და მე ძალიან დიდი დროის განმავლობაში მეგონა, რომ დარდი უნდა იყოს ჩემი და ამაზე არ უნდა საუბრობდე. ესე მეგონა. მე მივხვდი, რომ შეიძლება ვინმესთან ისაუბრო რაიმე მსგავსზე. არ მქონდა მაინც და მაინც ესე ადამიანების მიმართ ნდობა უღონდეს, რა თქმა უნდა, ჩემგან არ მოდიოდა. ეს იყო, აი რო დაინახავ, რომ ადამიანები თუნდაც განაის, რომ ოჯახის წევრებს გულისხმობდე, არა, აი დააკვირდით, აი დამკვირვებელი უნდა იყო, რომ მე ძალიან ფრთხილი გახდი, მე უკვე განაის, რომ ეჭვის თვალით უყურები, იცი ზუსტად, რომ აი უხეშები არიან ადამიანები, აი ისინი ცოციტყვებზე უბნებიან ერთმანეთს, ისინი აი რაღაც ის არის რა, განვითარების სხვადასხვა და შენ ხვდები, რომ არც იქ არ გინდა, არც აქ არ გინდა და მოდი რაიმე სხვა გზას მონახავ და იმ გზას მიყვები და მიდიხარ შენთვის, მაგრამ ეს ყველაფერი ხო შენზე აისახება, შენ მაინც მოგიწევს, იქით შეტრიალება აქეთ და ყველანაირი ტიპის ადამიანი შეხვდება ცხოვრებაში და ამიტომ ცირა, შენ ესეთი ხარ, შენ ისეთი ხარ და მოდი მე შენახა გადაგა, არ მიგიღებ, არ დაგიმეგობრებ, არ დაგიმეზობდები რაღაცა, კი არიან კატეგორიულად ვთქვათ მიუღებელი ტიპის ადამიანები, რომლებიც შენი, ნუ ჩემი აზრით ალბათ, ადამიანების აზრით რაღაცა ძალიან საზიანო რაღაცებს საუბრობენ და აკეთებენ და მათ გავერიდებით, მაგრამ უბრალოდ ხასიათის განსხვავებულობის, რაღაც პატარა შეცდომების იმის ამის გამო ხა ადამიანების გაიყვა და ის ჩემთვის, რა თქმა უნდა, ექშიშები გადავლახე და ამიტომ რა ვიცი, ეს დამახსოვრდა და სხვათა შორის ხშირად მოვნებიან ახლაც, მაგრამ ახლა უკვე ისეთი მომენტია, რომ ყველა ადამიანს ალბათ რაღაც მოყვება ცხოვრებაში და მე მივიღე ეს და იყოს ასე, მე არ მაქვს პრობლემა, იყოს ასე, იმიტომ რომ მე რაღაცებს ვერ შევცვლი იმას, რაც ადრე იყო და ვერც გავაქრო და არც მაქვს სურვილი რომ გავაქრო, ის ტკივილი თუნდაც და ის დარდი თუნდაც მე მახსენებს იმას, რაც იყო ძვირფასი და შეიძლება დღეს არ იყოს, მაგრამ მე მინდა რომ ეს არსებობდეს თუნდაც იმ სახით, რა სახითაც დამრჩა, იქნება ეს ტკივილიანი მოგონება თუნდაც ვთქვათ გარდაცვლილი ისეთი ადამიანის, რომელიც ნუ იცით რა არის, ყველას რაღაც, ყველა ადამიანში ცხოვრობს რაღაც ისეთი, რისი ახსნაც არავითარ შემთხვევაში არ არის საჭირო,
თუ მე ეს არ მინდა, თუ მე ამის მოთხოვნილება არ მაქვს და თუ კი ჩემს თვალებში ხანდახან დარდი და სერდა იკითხება, ესეც ნორმალურია. ყველაფერი ნორმალურია. ყველა ემოცია, რომელსაც არ უაგდებ, ეხა ამ თვალებს ესე ვერ გაიბწინებ ხო, მაგრამ ხიმილი კიდე ყოველთვის ხიმილზე ადრეც თქვი. მე ბევრს კითხულობდი ამაზე და რა თქმა უნდა, ხა ყალბი და ისეთი, როცა ლითიცინოთ. მე მაგალითად, როცა ნერვულობ, მაშინაც შეიძლება გავიცინო, როცა ხუმრობ, როცა გაბრაზებული ვარ, აი ყველა ღიმილს თავისი დატვირთვა აქვს, ასე ვთქვათ. და ყოველთვის ჯობია გაიღიმო, ვიდრე რაღაცა, ხო, ყოველთვის ჯობია. დააკვირდი ბავშვობის ფოტოებს, მათ ისე ბევრი მაქვს და რასაც ვაკვირდებოდი, ყველგან რაღაცა მოწყენილი სახე მქონდა, არ ვიღიმოდი. ბავშვი, რომელიც არ იღიმის. ოღონდ, ძალიან პატარა როცა ვიყავი, ის ფოტოები მაქვს, ძალიან კარგად ვიღიმი კი არა, ისეთი არტისტული გამოხედა. მაქვს ისეთი ფოტოები, შეხურები და რაღაცა სოსკა მაქვს კიდე და ხალხი ტელეფონი მიჭირავს და ხან მოკლედ. ეს სადღაც სამ წლამდე მე მგონი, მე არ ვიცი რა მოხდა, ესე რა რითი დამგრუსეს, არ ვიცი. ეთყობა ყველაფერს ვაკვირდებოდი, ესეთი რატომ არ ვიცი, სიმართლე რომ გითხრათ. მაგრამ რაღაცნაირად ესე გულშეთხრობილი გავხდი მე უფრო, იმიტომ რომ დედიკო ბებია და ყველა მეუბნებოდა, რომ ესე სამი წლის ასაკში იმდენ ლექსებს ყვებოდი და ისეთ ამბავში ვიყავი და ძალიან ბევრს ლაპარაკობდი და ესე. მე რა მოხდა? მე მგონი ომის მერე შეიცვალა ყველაფერი, რაღაცნაირად ისე დავაკვირდი და მე შეიცვალა რაღაცეები. აი ომის მერე გულისხმობ, როდესაც მე როგორც მივხვდი, ძალიან ბევრ დროს ხდედა ჩემი ხო სამეგრელოში გათხოვდა ზუგდიდის რაიონში, მაგრამ აფხაზეთში ცხოვრობდნენ თვითონ და მითხა დედიკო, რომ უმეტეს წილად იქ ვიყავით, ანუ შეიძლება რომ იქაურობა ისე იყო ჩემთვის, აღარ ვიცი, ბევრ რამეს გავახსენა, მაგრამ ვერ ვახსენე, იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავი, მაგრამ ამ ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ რა ვიცი, რა საინტერესოა ეს ყველაფერი, ძალიან სხვა თემაა უბრალოდ და ესე ვერ განიხილავ ახლა. ამიტომ ჩემო კარგება, ყველაფერი ასეც ვაკეთებ, როგორც ვაკეთებ, ცუდი იქნება, კარგი იქნება, კარგად გამომივარ, გამომივა, ეს არის ის, რასაც მე ვაკეთებ და არანაირად არ მაქვს მიზანი, რომ ვინმეს თავს მოვახვიო ეს ყველაფერი. და არც ისეთ რაღაცებს არ ვაკეთებ, ხო, მაინც და მაინც რაღაც აგიტაციას არ ვეწევი, ხო, ან რაღაც რეკლამას არ ვაკეთებ, ხო, ან რავი, რაღაცა ისეთის, ხო, ყოველ შემთხვევაში ესე დავინახე, მეც დავაკვირდი, ხა მეც უსმენ ჩემს ვიდეოებს, უყურებ და ვაკვირდები. თქო იმ ადამიანებს, ვისაც გახასიათებთ საპირისპირო თუ გუნდში თქმა და გამხნევა, შეგიძლიათ თუ ვერ პოულობთ სათანადო სიტყვებს ან მიდგომას, ყოველად მოადგენთ ადამიანებს, ნუ შეურაცხყოფთ მათ ღირსებას და განცდებს, რადგან თქვენ არ იცით, შეიძლება ამას მე მგონი ახსნა არ ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან კარგად მაქვს ჩამოყალიბებული და ახსნილი. როცა ასე ცუდად ექცევით, იყოს სხვას გადასული რთული მომენტი და იქნება ეს აღმოჩნდეს საბედისო, რომ ადამიანისთვის აქვს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ისეთ მდგომარეობას, როდესაც ადამიანს აბსოლუტურად აღარ აქვს რესურსი მიიღოს რაიმე კრიტიკა, რაიმე, იმიტომ რომ აბსოლუტურად უდრო დროს შეიძლება იყოს რაღაცა ისეთი ნათქვამი, რაც ძალიან გადამწყვეტ როლს ითამაშებს მის ასე ვთქვათ უარყოფით, უფრო მეტად უარყოფითი უარყოფით მხარეს, რომ გადაწონოს და უფრო ცუდად იგრძნოს თავი. მე მგონი ძალიან ცუდია, როდესაც ადამიანებს რაიმე ცუდის შეგრძნების კენვობით სკეპთ და ზოგიერთს რომ მგონია, რომ რაღაცა კრიტიკას გიწერს, ახლა ერთი ქალბატონი არის, არ ვიცი ახლა აქ მიყურებს თუ არა, არა მგონია რომ აწი მიყურებდეს, მაგრამ TikTok-ზეც მყავდა და Facebook-ზეც მყავს, მე მგონი უნდა ვნახო ერთი ან მახსოვს რაღაცა. აქ იყო თემა YouTube-ზე და ვიცით რატომ ვამბობ, ახლა ეს პოსტი რო დავწერე, მანამდე დავბლოკე ეს ადამიანი TikTok-ზე. ოღონდ ის არის თავისი სახელი და გვარით და ბევრმა იცის.
ადრე იყო თემა რაღაცა ბავშვებზე და ის და მე ძალიან გაუპრასდი და მეწყინა და საერთოდ მეწყინა კი არა აბსოლუტურად თვლი რომ არავის არ აქვს უფლება რომ ჩემ შვილზე რაღაცა იმით იწოს და მითხრას იმიტომ რომ მე აქ არ ვიცი მეგონი 24 შვილზე კამერა არ მიყენია რა როგორ არის და არც არავის არ ვაბარებ ასე ვთქვათ ანგარიშს და რაღაც კომენტარი დამიწერა ვიდეოზე, რომელიც TikTok-ზე დავდე. ოღონდ როგორ იცი, გავიღვიძე, ავდექი და რაღაცა უბრალოდ მომინდა, რაღაცებს სკროლავდი და იმ სიმღერაზე მიაჭერხო, მომინდა რომ ვიდეო გადამოვიდე და დამეტვე, საერთოდ ჩემი გვერდი, რასაც მინდა იმას დავდებ, ხო? ადამიანი, რომელიც არც ერთ ვიდეოზე, არც ერთ რაიმეზე არსად არასოდეს კომენტარს არ მიწერს, მიწერს ესეთ რამეს, რომ თუ გეძინება დაიძინეთ. ესეთი არაფერი მინახია. ზუსტად ასე, ესეთი არაფერი მინახია. ანუ დამინახა. ეტყობა, აქვს ჩემს მიმართ ეს რაღაცა, ესეთი შეგრძნება და გადაწყვიტა და თავს უფლება მისცა, ანუ მისი ზრდილობა მას უფლებას აძლევს, რომ მოვიდეს ჩემთან და მითხრას მე რა უნდა გავაკეთო. ესეთი არაფერი არ მინახია თან. ეკონება მისთვის ვაკეთებ რამეს. ხო და მე გამიჩნდა ესეთი სურვილი, როდესაც ასეთ რამეზე ადამიანი შენიშნოს მაძლევს, ავტომატურად მიჩდება უთხრა. სურვილი მიჩდება უთხრა, რომ მინახია არის არასწორი და მინახავს არის სწორი. ისე რომ იცოდე. თუ ესეთ ადამიანებმა სანამ ვინმეს რამეს შეუსწორებთ და მithumetes ისეთ რამეზე რაღაც შენიშნოს მისცემთ, დამიჯერეთ რომ ქართულად სწორად მეტყველება გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ის მე ახალ გაღვიძებულზე თუ მცინარეზე ჩავწერ ვიდეოს. თანაც ეს ვიდეო იყო უბრალოდ ის ვიდეო, სადაც მე თავს ცუდად ვგრძნობ. და იქ ძილი საერთოდ არაფერ შუაში არ იყო და როდესაც ახქმა გაკ არასწორი და ისეთ მდგომარეობაში ხარ, სადღაც სხვა ტალღაზე ხარ და გინდა უბრალოდ ვინმეს მიმართ რაიმე აგრესია გაუშვა. აშენ უნდა გააცნობიერო ის, რომ ეს არის შენი მდგომარეობა და იქ მე მეძინება თუ არ მეძინება თუ რა ვიცი, დიდლიკანა დაურბილო, მე მგონი არ არის პრობლემა. სასწაული თუ გინდა. ხო, ჩემო კარგებო, მინახი არის არასწორი, მინახავს არის სწორი. ხო, არასასიამოვნოა. მე არ მესიამოვნო, ეხა ბოლოსაც ვილაპარაკე. იმიტომ რომ არასასიამოვნო განცდა სიტყვებს ჩემში, აღვიძებს ჩემში რაღაცა უარყოფით და მე აბსოლუტურად არ ვარ მომართული და აბსოლუტურად არ მაქვს მიზანი, მე მაგალითად არუსი ვარ, არავის ვიდეოებს არ ვათვალიერებ იმისთვის, რომ მე შენიშვნები ვარიგო. არანაირი სურვილი არ მაქვს ადამიანები ვაკრიტიკო ესე გამოდმებით. როდესაც ადამიანი მევლინება ამ პოზიციაში, მე უკვე აღარ მაინტერესებს იქ არაფერი. იმიტომ რომ რასაც ჩემთან მიმართებაში ამჟღავნებს, ზუსტად იგივეს ვერ მივცემ, მაგრამ რეაქცია ეს იქნება, რომ დავბლოკავ. კი, უნდა დავბლოკო ასეთი ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს, არ აქვს მნიშვნელობა. ხო და ახლა წარმოიდგინეთ, რომ ესე ვსდივ ადამიანებს, თუ იცი რა, მინახია არასწორია და მინახავს არის სწორი. და თქვი ესე. წარმოიდგინეთ, ესე რომ ვსდივ ადამიანებს და შეხსწორო რაღაცეები, იმიტომ რომ ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებენ ადამიანები, ძალიან ბევრს. ზოგი რამე მე ვიცი და შეიძლება შეხსწორო, ზოგი რამე იცის იმან და იმან შეიძლება შეხსწოროს და კარგი იქნებოდა თუ აქცენტს გავაკეთებდით უფრო მნიშვნელოვან რაღაცეებზე, უფრო ისეთ რამეზე, რაც აი ზიანის მომტანია ძალიან და ვიღაცას ავნებს. და რა ვიცი, თუ მაინც და მაინც კრიტიკოსები ხართ და ასეთი, რა ვიცი, ასე არიგებთ თქვენს შენიშვნებს და რაღაცებს, უფრო სწორი ადგილები მონახეთ და იქ გაბედეთ. გაბედეთ რა, ხა თქვენი გაბედავთ, მეტი საქმე მაინც არ გაქვთ და ეტყობა, თორე მე არ მაქვს მაგისთვის დრო, რომ მაგაზე ვიფიქრო. ხა კი დავინახავ ვიღაცას, რო ჩავსკროლავ, ხა რო არაადეკვატურია ვიღაცეები, არაადეკვატურები არიან ნამდვილად არაჯანსაღები რაღაცას აულ მაგალითებს აძლევენ, თუნდაც სხვა ადამიანების ბავშვებს, მოზარდებს და ასე შემდეგ და ისედაც ნეგატივით ავსებენ რაღაცა სივრცე, სადაც ჩვენ ყველანი ვართ და გვაქვს უფლება რომ ვიყოთ, მაგრამ დამიჯერეთ ყველაზე არაადეკვატური ადამიანისთვისაც კი არ გამომიხატავს ესე დამეწერა რამე. საერთოდ ჩავული და მოჩემ, რომ აზრი არ აქვს იმას.
აი ესე. ამას გულისხმობდი, იმიტომ რომ იმ მომენტში მე ვიყავი აი არავი როგორ ვითხრათ რამდენიმე დღე ძალიან ცუდად ნამდირალებიც ვიყავი, უძინარიც, მე ცოტა მეძინა და გამიღვიძა, ну, მოკლედ, ჩემთვის რაღაცა, ну, აი, ბავშვებს ეძინათ და დავდიოდი, ესე, ჩემთვის რაღაც ვიდეო, ძალიან უწყინარი ვიდეო, სევდიანი ვიდეო ჩემწერ. ხო? ამას გულისხმობდი, რომ ის რაღაცა შენი უხეშობა იმ მომენტში, თუნდაც შენი შენიშვნა და რაღაცა ის როგორი ტონით არის აი მე, აი როგორი ტონით გეუბნება თან ადამიანი, გეგონება, რა ვიცი. მის სახლში სიხარესე და აწუხებ. ხო, აი მის სივრცეს არ ყვევ. მის პირად სივრცეში შეიჭერი და რაღაცა, რავი. დაარღვი მისი საზღვრები, არა და პირიქით იქცევა. აი ესე, არ ვიცი ხა მისმენს თუ არა, ალბათ არ მისმენს არ ამგონია, მაგრამ აი ეს. აა სხვებისთვის ვამბობ მე. და რა იმ ადამიანისთვის. არ ვიცი რა იქნება მომავალში, არაფერი ვიცი, დღეს კი მინდა დაგემშვიდობ. არ ვიცი, შეუძლებელია გესმოთ რა ხდება ჩემთან, ყველაფერი არ იქნება, ყველაფერი არ შეიძლება გააზრო ჩემი ყოფნის უმთავრესი არსი ის იყო, რომ სხვა ადამიანებს კი არა, მე თვითონ გამეცნო. ამაზე უკვე ვისაუბრეთ ჩემი შინაგანი სამყარო გაბედულად მომიტანა თქვენამდე. ეს დიდად ვერ მოახერხე. არასდროს მინდა და რამე გარდა განცდისა, რომ ცვერფასი და საჭირო ვარ. აი ესე არის. შემოჩნი. დამინახე. მითხრი სხვა მაღლა ვინც ყველის იმას ბრალი, იმის ბრალიულობა არის ყველაფერი და ყოველთვის. ხო და დაიყოს სიჩუმე ამ დროს. მდომარე. მადლობა ვერ დაგპირდებით ყველა დროს მივანდოთ ყველა დრო მე დროს მივანდოთ ყველაფერი მიყარხარ და ხანდახან გაიხსენეთ ლიკონა და მადლობა ძალიან დიდი მადლობა ყველას იმ კომენტარებისთვის აი ხვევით რაც წერია ძალიან დიდი მადლობა იმიტომ რომ ისეთ რაღაც ესეც სიტყვებს და ესეც იმას არ ველოდებოდი ახლა რაღაც მე ხო არ მითქვამს რომ არ ხსვა უქმებ და რაღაც მივდივარ და აღარ მოვალ და ესეთი კატეგორიული ის არის უბრალოდ ეს იყო იმ მომენტში ჩემი განცდის გაზიარება უფრო იცით რას გავდაი რომ ჩამოჯდები სადმე და მთელ სამყაროს რო ესე უყურებ და ხვდები რომ რაღაცები ხდება ისე რომ შენთვის აი საგრძნობლად რთულია ყველაფრის აი ამ მომენტში განცდა. იმიტომ რომ ყველანაირ განცდაში ხარ და ერთიანად აი ეს სამყაროს ერთიანად შეგრძნება ხანდახან ხდება ხოლმე რა ეს ერთიანად შეიგრძნობ ყველაფრის სიმძიმეს და აი ამან მოიტანა ეს სიტყვები. თქვენ კი ძალიან დიდი მადლობა ვინც ვინც მომწერეთ ის ყველაფერი. ვინც მითხარით ესეთი მნიშვნელოვანი სიტყვები. ისე ყოველთვის ძალიან ბევრმა პირადში მომწერა და აკუპა. მიკიდე მენდრება. ძალიან მიყვარს. ეს საუბრები. მოცა ბავშვებს წინათ მაშინ კარგია. ვიდეოს ჩაწერა ისე ხმაურია. ლილო ძალიან ძალიან ესე იგი რაც გაიზრდა და ცისდება. ძალიან ხმაურიანი გახდა, ძალიან რობრაზდება ასე კივის, მოკლედ ცოტა ეს რაღაცა პერიოდი გვაქვს, როცა და ასე ვთქვათ, ვისწავლოთ ყვირილი კივილი და რაღაც ის მოთხოვნა ესე არ შესრულდება. ასე ჩაკარბოშები კარგად არიან, ლუსიც კარგად არის. ვინც არ ამიშევს. ნახოთ. ეცდები რომ ხანდახან მაინც ეს როცა მოვახერხებ. ხო, ხა აპირებ კიდე რაღაც საბადალო ცვლილებების შეტანას. მე მოგიყვებით ყველაფერს მოკლედ ცოტა ხანში. ყველაფერს გეტყვით, ისი თქვენს მინდა. კარგი, წავიდეთ.
დიდი მადლობა, დიდი მშვიდობისა. მადლობა, მეც მომისმინეთ. გისურვებთ კარგ დღეს. მიყვარხართ და მადლობა. მადლობა, რომ ყველა ისთვის მადლობა მაქვს.